ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესის წარმომადგენელთა პალატამ მეგობარი აქტის სახელით ცნობილ კანონპროექტს მხარი დაუჭირა. წინააღმდეგი იყო 42 კონგრესმენი. კენჭისყრამდე კანონპროექტის ავტორმა ჯო უილსონმა 26 ოქტომბერს ხმათა უმრავლესობით არჩეულ ხელისუფლებას არალეგიტიმური უწოდა. კანონპროექტის წინააღმდეგ გამოვიდა კონგრესმენი ვორენ დევიდსონი, თქვა რომ პროექტი არასწორი მიმართულებითაა შემუშავებული და კოლეგებს მოუწოდა მხარი არ დაეჭირათ. საქართველოს შავი ზღვის სახელმწიფოა, რომელიც ყოველთვის აფასებდა რთულად მოპოვებულ თავისუფლებას. სამწუხაროდ ხალხის ნებას ახშობს ქართული ოცნების არალეგიტიმური რეჟიმი, ამერიკის მოძულე მაფიოზური დაჯგუფება, რომელიც ცდილობს ქვეყანა მიყიდოს ჩვენს მოწინააღმდეგეებს, მათ შორის ჩინეთის კომუნისტურ პარტიას, პრაქტიკულად უთმობს შავი ზღვის პორტს, რომელიც ქართველი ხალხისთვის უნდა იყოს. ასევე ემორჩილება თეირანის რეჟიმს, რომელმაც როგორც იცით გუშინ განახორციელა თავდასხმა ისრაელზე და სამხედრო დამნაშავე პუტინს, რომელიც ცდილობს დაიმორჩილოს ქართველი ხალხი, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე მამაცი და პროამერიკელი ხალხია მსოფლიოში. საქართველოს ამერიკის შეერთებული შტატების დიდი ხნის მეგობარია. საქართველოში არჩევნების დროს ვიყავი დაახლოებით 12 წლის წინ, როდესაც აირჩიეს ქართული ოცნება, მაგრამ ქართული ოცნება გადაიქცა ქართულ კოშმარად. ამერიკაში კინგს ჰქონდა ოცნება, რომელიც ახლაც ცოცხლობს, მაგრამ საქართველოში ოცნება აღარ არის ცოცხალი და ამ ქვეყანას ჩვენს მოწინააღმდეგეებთან უფრო აახლოებს. არალეგიტიმურმა ქართული ოცნების პარტიამ, რომელსაც ივანიშვილი უდგა, სათავეში გააყალბა 2024 წლის არჩევნები, მათ ნამდვილად გააყალბეს ის იმ სიტუაციაში და მას შემდეგ მასობრივი პროტესტებია. ყოველ კვირას საქართველოში არის მასობრივი პროტესტი, სადაც თავისუფლებისა და უფლებების წართმევას აპროტესტებენ. ეს არის მცდარი მიმართულების კანონპროექტი. ჩვენმა კოლეგებმა უარი უნდა თქვან ამაზე. ამერიკელმა ხალხმა არ გამოგზავნა აქ იმისთვის, რომ ამერიკის უსაფრთხოების ფარი მსოფლიოს მეტ ნაწილზე გავავრცელოთ. ჩვენ გვაქვს კარტ ბლანში, დავიცვათ ქვეყნები, რომლებიც უნდა ვაღიაროთ. საქართველოს მსგავსად ვერ ახერხებენ საკუთარი თავის სათანადოდ დაცვას რუსეთისგან, მაშინ როცა ისინი თავიანთ მშპ-ს 2%-საც კი არ ხარჯავენ თავდაცვაზე. არსებულ სიტუაციაში ეს არის მინიმალური მოთხოვნა ნატოში გაწევრიანებისთვის. მათ ვერ დავადანაშაულებთ იმის ფიქრში, რომ ეს არ არის მნიშვნელოვანი, რადგან თვით უდიდესი ქვეყნებიც კი როგორიცაა გერმანია, ისტორიულად ამ ზღვარს ვერ აღწევდნენ. მაგრამ საქართველოს ეკონომიკა არც ისე დიდია, ასე რომ თუნდაც მეც ხარჯავდნენ, ამას მნიშვნელობა არ ექნებოდა. ეს არის არასწორი მიდგომა ეროვნული უსაფრთხოებისადმი და ეს ასევე უფრო აქვეითებს ჩვენი სანქციების რეჟიმის ეფექტურობას. მე ვფიქრობ, რომ ეს არის საშინელი იდეა. მე ჩემი ამომრჩევლები ვფიქრობთ, რატომ ვაკეთებთ ამას იმ საქმეების ნაცვლად, რომლებზეც ჩვენ კამპანია ვაწარმოეთ. იმედი მაქვს, რომ ყურადღება გამახვილდება იდეაზე. ამერიკა უპირველეს ყოვლისა. ხალხის ნებას ახშობს ქართული ოცნების არალეგიტიმური რეჟიმი, ამერიკის მოძულე მაფიოზური დაჯგუფება, რომელიც ცდილობს ქვეყანა მიყიდოს ჩვენს მოწინააღმდეგეებს, მათ შორის ჩინეთის კომუნისტურ პარტიას. ეს კანონპროექტი ითვალისწინებს სანქციებს ქართული ოცნების, მაღალჩინოსნების წინააღმდეგ მათი უკანონო ქმედებებისთვის. ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესის წარმომადგენელთა პალატამ მეგობარი აქტის სახელით ცნობილ კანონპროექტს მხარი დაუჭირა. წინააღმდეგი იყო 42 კონგრესმენი. შეფასებები გაკეთდა თბილისში. თქვენ იცით, რომ ჯო უილსონი, რომელიც დიდი ხანია საქართველოს თხრობით გამოირჩევა, სხვის კორუფციაზე ლაპარაკობს, თვითონ კორუმპირებული გეზერაშვილის დაფინანსებით აკეთებს განცხადებებს, წარადგენს კანონპროექტს და ასე შემდეგ. თქვენ გახსოვთ, რომ კიდევ უფრო მძიმე შინაარსის კანონპროექტი ჯერ კიდევ ერთი წლის წინ იყო ინიცირებული და ახლა სამწუხაროდ ის ტენდენცია, რომელიც ახასიათებდა წინა ადმინისტრაციას, სამწუხაროდ გრძელდება, თუმცა რა თქმა უნდა ეს გადაწყვეტილება მათ შორის უკვე სენატის, ან მერე უკვე პრეზიდენტი ტრამპის გადაწყვეტილება შეიძლება ერთგვარი ლაკმუსის კახალდიც კი იყოს საქართველოსთან მიმართებაში, თუმცა კიდევ მეორე, რა თქმა უნდა ის, რომ ჩვენ ვსაუბრობთ გლობალურ ომის პარტიაზე, Deep State-ი, ამაზე თავად პრეზიდენტი ტრამპი საუბრობს და კიდევ მეორე, ჩვენთვის ძალიან დიდი სურვილი იქნება თუ პრეზიდენტი ტრამპი დაამარცხებს. ეგრეთ წოდებული მეგობრობის აქტი, რა თქმა უნდა, ყველაფერია გარდა მეგობრობისა, ჩვენ ეს ვახსენეთ არაერთხელ, რომ იგი ეწინააღმდეგება როგორც საქართველოს და საქართველოს მოსახლეობის ინტერესებს, ასევე ამერიკის შეერთებული შტატების ახალი ადმინისტრაციის ხედვას საქართველოსა და რეგიონთან დაკავშირებით და თუ ეს თეორიულად თუ იგი შევა ძალაში, რა თქმა უნდა, იგი მნიშვნელოვნად დააზიანებს ოქროს ურთიერთობებს და სწორედ ესეც არის გათვლა აი არაფორმალური ძალების და გავლენების
რომლებაც ასე ინერციით მაინც გაიტანეს ქვედა პალატაში. საბოლოო ჯამში, რა თქმა უნდა, რამდენიმე ეტაპი არის დარჩენილი კიდევ ბოლომდე, სანამ თეორიულად შევა ძალაში, მაგრამ იმედი გვაქვს, რომ პრეზიდენტი ხელს არ მოაწერს ამ პროვოკაციულ რეზოლუციას. ჩვენმა ამერიკელმა მეგობრებმა, კოლეგებმა ვაშინგტონიდან მოგვილოცეს გიორგობის დღესასწაული მეგობარი აქტით იმ ადამიანების მიმართ, რომლებიც საქართველოს მომავალ პერსპექტივებს და რაც მთავარია დემოკრატიულ ინსტიტუციებს ძირს უთხრიან, მათთვის სასიამოვნო აქტი ნამდვილად არ არის. დიდი ხნის განმავლობაში რამდენიმე საერთაშორისო ვიზიტით ამერიკის შეერთებულ შტატებში მაღალი პოლიტიკური რანგის შეხვედრებით ვიმუშავეთ მარტივი მოცემულობისთვის, რომ პერსონალური, ინდივიდუალური პასუხისმგებლობები დაკისრებოდა ივანიშვილს და მის რეჟიმს იმ ზეწოლისთვის, ძალადობისთვის, რაც ჩაიდინა საქართველოს მოქალაქეების წინააღმდეგ. კოშმარია ის ძალა, არა მხოლოდ საქართველოსთვის, არამედ მსოფლიოსთვის, საიდანაც იმართებიან აი ეს ეგრეთ წოდებული ლობისტები და ვითომ დემოკრატიით მოსაუბრე პირდაპირ დიქტატის დამყარებელი ხელისუფალნი თუ ბიუროკრატები. ვნახოთ, შევხედოთ იმ გაცხადებულ პოლიტიკას, როგორ მიყვება და რა ძალისხმევით მიყვება ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი და მისი ადმინისტრაცია. ეს გამოჩნდება ძალიან მალე. ჩვენ საზოგადოება შევახსენებ, რომ ამის ინიციატორი და ამის ავანგარდში დგას ბატონი ვილსონი, რომელიც ბოლომდე არის გაშიფრული როგორც ჩვეულებრივი ლობისტი და ერთ-ერთი მისი, ასე ვთქვათ, პოსტები და ასე შემდეგ პირდაპირ ნაციონალური მოძრაობის ნარატივში ზის. რაც ამ მეგობრულ აქტში, არა და მტრულ აქტში რეალურად, ვინაიდან იქ მეგობრული არაფერი არ წერია, არანაირად არ არის ბატონი ტრამპი ამის აღსრულებაზე ვალდებული და კიდევ ერთხელ ხაზგასმით ვამბობ, რომ ეს ყველაფერი ბატონ ტრამპს რომ უნდოდეს, ამ კანონ პროექტის გარეშეც მას სრული ლეგიტიმაცია აქვს, რომ ერთი თვის წინ გააკეთებინა და დღეს გააკეთოს, ასე ვთქვათ, ესეთი ქმედებები.